Sandro Kachakhidze da Avto Gvasalia, Rustavi Oris Sagangebo Eteri. Ასე გამოიყურება მარიუპოლი ომის დაწყებიდან 28 დღეს. ქალაქი, რომელიც ყოველდღიურად იბომბება მარიუპოლში, სადაც ომამდე 400.000 ადამიანი ცხოვრობდა, დღეს მხოლოდ 100.000-მდე მოქალაქე რჩება. მიწასთან გასწორებულ ქალაქში დარჩენილი მარიუპოლელები იძულებულები არიან დღედაღამე გადარჩენილი სახლების სარდაფებში გაატარონ. Დამწვარი და განადგურებული ქალაქისგან განსხვავებით თითქმის ხელუხლებელია პორტის ტერიტორია. BBC-ს ინფორმაციით ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს ვარაუდს, რომ მარიუპოლის პორტის ხელში ჩაგდება ოკუპანტებისთვის სტრატეგიული მნიშვნელობის მატარებელია. საღამომშვიდობის ეს კურიერი საგანგებო ეთერია, გიყვებით ამბებს უკრაინიდან. Საღამომშვიდობისა, რუსეთ-უკრაინის ომის 28 დღე, რა ხდება ფრონტის ხაზზე და როგორ იცვლება საბრძოლო ტაქტიკა? ბოლო 24 საათის შედეგებს ახლა ჩვენ რუკაზე გაჩვენებთ. Დავიწყოთ კიევით. Რუსები უკრაინის დედაქალაქს ისევ უტევენ, თუმცა მნიშვნელოვანი წინსვლის გარეშე. Უკრაინელებს კიევის დასავლეთით რუსული ჯარების იზოლირების შანსი აქვთ. ინფორმაციას ამის შესახებ ავრცელებს CNN. კიევთან რუსების პოზიციები შედარებით გამყარებულია ბუჩასა და გოსტომელთან. CNN კი ამბობს, რომ თუ უკრაინული ძალები განამტკიცებენ პოზიციებს ამ ქალაქებთან, რუსული დანაყოფები ამ შემთხვევაში აღმოჩნდებიან ალყაში. Რუსული ძალები ჯერჯერობით პოზიციებს ინარჩუნებენ კიევის ჩრდილოეთით იმ რაიონებში, რომლებსაც უკრაინაში შეჭრის დაწყებიდან ნაწილობრივ იკავებდნენ. CNN-ის თანახმად, თუ უკრაინული ძალები გააძლიერებენ კონტროლს ქალაქ მაკარივზე, მაგალითად, რუსეთის ძალებს გაუჭირდებათ კიევის დასავლეთის მისადგომების დაცვა და შემდეგ სამხრეთისკენ გადაადგილება ქალაქ ირპენის შესახებაც უნდა გითხრათ, რომ ქალაქის მერი ამბობს, უკრაინელები ქალაქის 80%-ს აკონტროლებენ ოკუპანტებმა გასული 24 საათის განმავლობაში. კიევის ორი რაიონი დაბომბეს, არიან დაშაობულები. უკრაინული მედიის ინფორმაციით, ნიფშის საცხოვრებელ კორპუსებზე თავდასხმა გრადით განხორციელდა. უკრაინული მხარისგან საერთოდ განსხვავებულ ინფორმაციას ავრცელებს რუსეთი. ოკუპანტები ამბობენ, რომ ყველაფერი გეგმის მიხედვით მიმდინარეობს. Ახლა გადავინაცვლოთ ჩერნიგოვში. ოკუპანტებმა აფეთქეს ხიდი, რომელიც ჩერნიგოვს აკავშირებდა კიევთან. უკრაინული მედიის ინფორმაციით, ეს ხიდი გამოიყენებოდა ჩერნიგოვიდან ევაკუაციისას და ქალაქისთვის ჰუმანიტარული დახმარების მისაწოდებლად. ჩერნიგოვი მოსახლეობის 9%-ზე მეტმა უკვე დატოვა ომის დაწყების დღიდან ქალაქი გადარჩენისთვის იბრძვის. ჩერნიგოვშიც ჰუმანიტარული კრიზისია. აქაც, ისევე როგორც უკრაინის რამდენიმე ქალაქში, არ არის ელექტროენერგია და სასმელი წყალი. Mariupolში ასევე მძიმე მდგომარეობა, სწორედ Mariupolის კადრებით დავიწყეთ ჩვენ დღევანდელი საგანგებო ეთერი. ოკუპანტებს უკვე სამ კვირაზე მეტია ბლოკადაში აქვთ დონეცკის ოლქის ქალაქი Mariupoli, რომელიც სარაკეტო და საავიაციო დარტყმების შედეგად თითქმის სრულად არის განადგურებული. ადგილობრივი ხელისუფლების ინფორმაციით, Mariupolის 80-90% არის დანგრეული, დაღუპული არის 2000-ზე მეტი ადამიანი. Zelenskis განცხადებით, ისინი იმყოფებიან არაადამიანურ პირობებში, სრულ ბლოკადაში, საკვების, წყლის და წამლების გარეშე, ასევე მუდმივი სროლის და დაბომბვის ქვეშ. Რუსეთის ამოცანა არის, რომ ერთმანეთთან სატრანსპორტო დერეფნით დააკავშიროს უკრაინის ორი ტერიტორია, 2014 წელს ანექსირებული ყირიმი და დონბასი. 24 თებერვლის შემდეგ Mariupoli ფაქტობრივად ყოველდღიურად იბომბება, როგორც უკვე გითხარით, ამის არაერთი ვიდეო და ფოტო მასალა ვრცელდება. საოკუპაციო ჯარებმა შეთანხმება დაარღვიეს და ევაკუაციის უფლება არ მისცეს Mariupolis ორი სოფლიდან მომავალ მოსახლეობასაც. ოკუპანტებმა აიყვანეს ავტობუსების 11 მძღოლი და საგანგებო სამსახურის 4 ოფიცერიც. Luganskis ოლქის ერთ-ერთ ქალაქ Rubežnoeში დღეს 3 ადამიანი დაიღუპა, მათ შორის 2 ბავშვია. Რუსი სამხედროების მიერ ქალაქზე შეტევის დროს ჭური მოხდა ერთ-ერთ მრავალსართულიან საცხოვრებელ სახლსაც. Luganskis ოლქში რუსულმა ძალებმა დაბომბეს ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა, სადაც გაჩნდა ხანძარი, თუმცა დაშავებულების შესახებ და გარდაცვლების შესახებ ინფორმაცია არ გავრცელებულა. Და რა ხდება უკრაინის სამხრეთით? უკრაინის სამხრეთით მდებარე ქალაქ მიკოლაევში ოკუპანტებმა ჭურვი ჩამოაგდეს საცხოვრებელობაში. ბომბი კორპუს მოხვდა, სადაც მშვიდობიანი მოქალაქეები იმყოფებოდნენ. შემთხვევის შედეგად ვრცელდება ინფორმაცია, რომ დაღუპული არის 2 ადამიანი. ქალაქ მიკოლაევში უკრაინელი სამხედროები წინააღმდეგობას უწევენ რუს სამხედროებს და გადადიან კონტრიერიშებზეც. უკრაინული მხარე ავრცელებს ინფორმაციას, რომ ბოლო რამდენიმე დღეში უკრაინულმა ძალებმა ოკუპანტები ქალაქიდან მოშორებით გაწიეს. ეს არის უკრაინული მხარის პოზიცია. მიკოლაევის აღება ავტორუსებისთვის ერთ-ერთი
prioritatea de ce n-amaze arătul lui Saubria, tu ședzleps, ocupante bicala, ki s-a rebas, maca, gaumart, în debat, odesam de misla. Romelit se umniștu al oanesi, s-a protocolat, ki e șauzvaza. Ucrainele, sam ucrainele, sam hedroevma, rusii, sadazoro, kveite, biromlebit, odesaze, tavdaskma, stilov dren, Nikolaev Tandam, Mariupol Tangana, dure, sam și s-a rebas informația asta, ucrainist, tavdaskma, sam ministru Auxelet. Da, Hersonis, რომელიც ასევე ამ ნაწილში მდებარეობს უკრაინის, რუსეთმა Hersonis მახლობლად Chernobayevkis აეროდრომიდან ვერტმფრენების უმეტესობა გაიყვანა, აი ამის შესახებ ავრცელებს ინფორმაციას New York Times-ი. Სტატიაში გამოთქმული არის ვარაუდიც, რომ ეს შესაძლოა იყოს აშკარა ნიშანი უკრაინის სამხრეთში რუსეთის წარუმატებლობისა. Კიევის ცნობით უკრაინის ჯარმა 8ჯერ გაანადგურა რუსეთის სამხედრო ქვედანაყოფები და მათი ტექნიკა Chernobayevkis-ში, რომელიც როგორც უკვე გითხარით Hersonis მახლობლად მდებარეობს. Ისევ უმძიმესი მდგომარეობა არის ხარკოვში, უკრაინის სიდიდით მეორე ქალაქში. განადგურებულია ინფრასტრუქტურის დიდი ნაწილი. 24 თებერვლის შემდეგ რუსული არტილერია ხარკოვს ინტენსიურად ბომბავს, დაღუპულებს და დაშავებულებს ამ დრომდე ეძებენ ნანგრევებში. მეხანძრეები 24 საათის რეჟიმში ცდილობენ ტერიტორიის გასუფთავებას. ოკუპანტების იერიში შედეგად ქალაქის რამდენიმე უბანში საცხოვრებელი სახლები სრულად არის განადგურებული. Ucrainașii მიმდინარე ომს და აი ამ 28-დღიანი ომის შედეგებს ეხმაურება დასავლეთი. Რუს ოკუპანტებს უკრაინაში საკვებისა და საწვავის მარაგი ეწურება, ზოგიერთი ჯარისკაცი კი ტემპერატურის შესაბამისი აღჭურვილობის არქონის გამო იყინება. Ინფორმაციას პენტაგონი ავრცელებს ამის შესახებ. შეერთებული შტატების თავდაცვის დეპარტამენტის მაღალჩინოსნის განცხადებით, რუსეთის უკრაინაში შეჭრას, რომელიც თითქმის ერთი თვეა გრძელდება, ლოგისტიკური და მომარაგების პრობლემები კვლავ ხელს უშლის. Პენტაგონის informațiit, Ucrainii și arăgăbu zâlep și odzliat ocupante bismir, odzda odchi teverului și emdeg dacă bolim gardu auli teritoriile bis dabru nebat. Putin masi martle unda mois minus miu xedavat kala kebze gan xortzele bolim zime tavdasme bisa rusuli zâlep Ucraina și țin tăt evas vera xerxebe nam gan xade basa ketebs Germaniis kancleri. Olaf Scholz ist kmit rusetis liderma omi unda şia çeros da sados diplomati origamo saulis pauna. Ucrainis mokalakhebi, didi simamatsita da gamzleobit ibrzvian taviant samshoblostvis. Putinis sheteva shepherkhebulia miukhedavat im grevisa, rats qovoldghiurat khortsieldeba. Putinma unda gaatsnobia ro simartle Ukrainis omze da es simartle shemdegshi mdgomareobs. Omi anadgurebs Ukrainas, magram amomit Putini asevi anadgurebs Rusetis momavals. Tsetskhli dauqovnebli unda shetsqdes. President Zelenskis sheuzbia chveni dakhmarebis imedi khondes. Rusetii Ucrainași activurat iqenebs zebgerit raketebs da areridebs minishnebebis gaketebas birtuli iaraghis gamoqenebazets. Rusetis prezidentis presspikerma Dmitro Peskovma CNN-tan interviuši ganatskhada rom tu rusets egzistentsialuri saptghe daimukhreba atomuri iaraghsats gamoiqeneben. Well, we have a concept of domestic security. Ჩვენ გვაქვს ეროვნული საფრთხეების კონცეფცია, ის საჯაროდ ხელმისაწვდომია. Შეგიძლიათ წაიკითხოთ ყველა მიზეზი, რის გამოც ბირთვული იარაღის გამოყენება შეიძლება. Ანუ თუ ჩვენი ქვეყნის არსებობას შეექმნება საფრთხე, მაშინ ის შეიძლება გამოყენებული იქნას ჩვენი კონცეფციის შესაბამისად. Ამ ტექსტში სხვა მიზეზები არ არის ნახსენები. Peskovis vrțel interviuz gadacemis meore nacelși șemoktavă zept, manam deki ristuise emzadeba Ruseti. Oficialuri Moskovim zada gamo ikanos birtuli iaraghi tu Rusets daimukreba saptxe. Romeli kveqana plobs birtul și iaraghebas da ara saptxe sheidzleba daimukros msoplios. Sandro Sanaya moguqveba, qualapers is gvirtteba akhla studiashi. Sandro sagamshidobis. Sagamshidobis. Sagamshidobisa Sandro birtul iaraghs plobs 9 kveqana. Pirlo rikshi gvitkhari romeli kveqnebia es da vis aks qualaze meti birtuli sheiaraghi. Okay, sora dagnishe sul 9 kveqana plobs birtul sheiaraghebas, birtul kobinebs, ratsa unda gasakviri iqos da es albat qualam isiats vitsodit, qualaze meti birtuli sheiaragheba da birtuli teknika am shemtkhovashi aks Rusets. Ხოლო უშუალოდ სანამ რუსეთამდე მივალთ, მანამდე უნდა დავიწყოთ და გადავხედოთ იმ ქვეყნებს, რომლებსაც აქვთ ეს ბირთული შეიარაღება. შეიძლება შევხედოთ ეკრანზე გრაფიკას. პირველი ქვეყანა მე-9 ადგილზე არის ჩრდილოეთ კორეა. ეს რიცხვები, რასაც თქვენ ეკრანზე ხედავთ, არის მიახლოებით, არ არის დაზუსტებული. დაახლოებით 20-დან 30-მდე ბირთულ კობინს ფლობს ჩრდილოეთ კორეა. ეს ყველაფერი არის მოქმედი ამ შემთხვევაში. შემდეგ მოდის ისრაელი 80-დან 90-მდე დაახლოებით, შემდეგ ინდოეთი 130-დან 140 ბირთულ კობინამდე, შემდეგ პაკისტანი, ინდოეთის მოსაზღვრე ქვეყანა 150-დან 160-მდე და უკვე იწყება ესეთი ნატოს წევრი ქვეყნები, მათ შორის დიდი ბრიტანეთი, მას აქვს 200 ბირთული იარაღი. Შემდეგ მოდის უკვე
ჩინეთი მას 290 300-მდე ბირთული კობინი აქვს, საფრანგეთი 300, ამერიკა 6185 მიახლოებით და შემდეგ უკვე 6500 მოქმედი ბირთული იარაღით არის რუსეთი. ამაში შედის როგორც სტრატეგიული, ისე არასტრატეგიული ბირთული იარაღი. Sandro, რადგან ჩვენ მოვისმინეთ განცხადება ამ შემთხვევაში რუსეთის ფედერაციის მხრიდან, საინტერესოა რა წერია რუსეთის ფედერაციის სამხედრო დოქტრინაში, როგორ ხდება ბირთული იარაღის გააქტიურება. სამხედრო დოქტრინა, რომელიც ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის დროს შეიმუშავეს, დღემდე აქტიურად გამოიყენება ამ შემთხვევაში რუსეთში, ანუ ის მოქმედებს. ესე იგი, თუ გადაწყდება, რომ რუსეთი ჩაერთვება ბირთულ ომში, ეს დარტყმა იქნება საპასუხო ან საპასუხო შემხვედრი, რაც იმას ნიშნავს, რომ რუსეთი გამოიყენებს ბირთულ იარაღს იმ შემთხვევაში, თუ მას, როგორც პესკოვმა აღნიშნა, ეგზისტენციალური საფრთხე დაემუქრება, ანუ რუსეთის ფედერაციის საფრთხე, რუსეთის ფედერაციის არსებობა საფრთხის ქვეშ დადგება. Სულ სამ ადამიანს პირდაპირ გაგებით შეუძლია წარმართოს მთლიანად სამყაროს ბედი, ბირთული სამყაროს ბედი ამ შემთხვევაში. ეს არის ვლადიმერ პუტინი, ეს შემდეგი არის სერგეი შოიგუ და ვალერი გერასიმოვი, პრეზიდენტი, მთავარსარდალი, თავდაცვის მინისტრი და გენშტაბის ხელმძღვანელი. სწორედ ამ სამ ადამიანს გადაეცემა პირდაპირი სიგნალი, როდესაც თუ რუსეთს მიმართულებით რომელიმე ქვეყნიდან, ამ შემთხვევაში მაგალითად ამერიკიდან, მიემართება ატომური იარაღი. დაახლოებით 20-დან 30 წუთამდე არის საჭირო, ეს სამი ადამიანი ერთად შეიკრიბება და პირდაპირი გაგებით ღილაკს ერთად გადაატრიალებენ და სწორედ ამის შემდეგ იწყება შეუქცევადი პროცესი, რომელიც გამოიწვევს მასობრივი განადგურების. Ანუ საჭირო ამ შემთხვევაში სამივე ადამიანის თანხმობა. თუმცა თუ ერთი ადამიანი მაინც ხელმისაწვდომი არ იქნება, გულისხმობ იმას, რომ ან გარდაიცვალა, ან რაიმე სხვა სახის უბედური შემთხვევა შემთხვა, ამ შემთხვევაში მოქმედებს ეგრეთ წოდებული ხელი, რომელსაც დასავლეთში უწოდებენ მკვდარ ხელს ან ხელი კუბოდან. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ კომპიუტერული სიგნალი მათ მაგივრად გადაწყვეტს მოქმედებას ამ ერთ რომელიმე ადამიანის მაგივრად. ანუ სულ რო სამი ადამიანი მხოლოდ ორი იყოს დარჩენილი, მესამე ხმის უფლებას გამოიყენებს კომპიუტერი ამ შემთხვევაში. Sandro, ცივი ომის დასრულების შემდეგ უნდა შევხვეთ ამ საკითხსაც. ეტაპობრივად ხდებოდა ბირთული შეარაღების შემცირება, ხო? 91 წლიდან სრულად გადაალაგდა საერთოდ ის ცხრილი, რომელიც ჩვენ ნახეთ და ამ ცხრილში არ არის სამი ქვეყანა. ამ ცხრილში უნდა ყოფილიყო უკრაინა, ბელარუსი და ყაზახეთი. თუმცა 1993-94 წლებში გაფორმებული ბუდაპეშტის მემორანდუმის მიხედვით უკრაინა, რომელიც იყო მეორე ქვეყანა ბირთული შეიარაღებით, მან უარი თქვა ბირთულ იარაღებზე და მას ეს იარაღები ჩამოერთვა, გადავიდა ამერიკის და რუსეთის არსენალში, ასე ვთქვათ. ამ იგივე იყო ბელარუსის და ყაზახეთის შემთხვევაშიც. გასაგებია. ანუ საინტერესო ინფორმაცია მოგვეწოდა სანდრო სანაიამ, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, როდესაც მხოლოდ სამ ადამიანს აქვს გადაწყვეტილების მიღება და ჩვენ ნახეთ, რომელი ადამიანები არიან ესენი, ბუნებრივია ისინი არიან მაღალი თანამდებობის პირები. თუ შეგვიძლია რომ შევადაროთ, სანდრო, აი ეს ბირთული იარაღი. კი, სამწუხაროდ სამყაროს უკვე ჰქონდა ორი პრეცედენტი, როდესაც ბირთული იარაღი იქნა გამოყენებული მოქმედებაში. ეს გახლავთ 1945 წლის აგვისტოში გამოყენებული პატარა ბიჭი და მსუქანი კაცი, ეს ორი ჰიროშიმასა და ნაგასაკიში ჩამოაგდო ამერიკამ პერლ-ჰარბორის დაბომბვის შემდეგ. პირველი ბომბი ჩამოვარდა ჰიროშიმაში, რომელიც გახლავთ პატარა ბიჭი და იგი შედგებოდა 64 კილოგრამი გამდიდრებული ურანისგან და მისი აფეთქების სიმძლავრე იყო დაახლოებით 15 კილოტონა, 15000 ტონა, როგორც იზომება ეს აფეთქების მასშტაბებში. შემდეგი არის მსუქანი კაცი, რომელიც კიდევ უფრო მძლავრი არის ამ შემთხვევაში. იგი შეადგენს 6.4 კილოგრამი პლუტონიუმისგან შედგება, მისი აფეთქების სიმძლავრე არის 21 კილოტონა. ყველაზე მეტად ამ შემთხვევაში შეგვიძლია შედარებისთვის გამოვიყენოთ მსუქანი კაცი, რადგან ცხადია მას შემდეგ კიდევ უფრო მეტად განვითარდა ბირთული მეცნიერება და კიდევ უფრო ძლიერი იარაღები შეიქმნა, რომელიც აბსოლუტურად ყველანაირი განადგურებისკენ არის მიმართული. სხვა შორის ყველაზე ძლიერი ატომური იარაღი, წყალბადის ბომბი ამ შემთხვევაში აქვს რუსეთს, ყველაზე ერთადერთი ის მას ეგრეთ წოდებული ცარ ბომბის კი ჰქვია. ახლა უშუალოდ მინდა გაჩვენოთ, თუ როგორ მოქმედებს ატომური ბომბი. ყველას მეტნაკლებად გაუგია თუ რა ხდება ამ პროცესში, თუმცა მარტივ ენაზე რომ ავხსნათ,
როდესაც ნაგასაკიში ჩამოაგდეს სუქანა ბიჭი, იგი 400 მეტრის სიმაღლეზე აფეთქდა, დაახლოებით იგი აფეთქდა ჰაერში, რათა გაზრდილიყო ზარალის მასშტაბი. კი. ესე იგი, როდესაც 400 მეტრზე სპეციალურ ანტენებს მოწყობილობის შიგნით გადაეცათ სიგნალი, რომ უკვე აფეთქების დრო იყო, ასე ვთქვათ, 32 მაუთულმა გამოჰყო სპეციალური ელექტრული მუხტები, ასე ვთქვათ, ნაპერწკლები, რომელმაც ერთდროულად აამოქმედა ალუმინის და რკინის ქვეშ მოქცეული პლუტონიუმის ნივთიერება, სადაც უკვე დაიწყო ქიმიური რეაქცია და დაიწყო ზუსტად 10 მილიწამის შემდეგ დაიწყო ეგრეთ წოდებული ჯაჭვური რეაქცია. რის შედეგადაც სადამდეც უბრალოდ დაგროვდა ეს წნევა, შოკური ტალღები, ასე ვთქვათ, და დაიწყო ატომის გახლეჩვა. მეტად გასაგებად რომ ვთქვათ, ნეიტრონები დაეჯახნენ პლუტონიუმის ატომებს. ერთი ნეიტრონი დაეჯახა ერთ პლუტონიუმის ატომს, რომელიც გაიყო, შემდეგ ერთი კიდევ ერთს დაეჯახა, ასე გაიყო და მოხდა ატომის გახლეჩვა, საბოლოო ჯამში გამოიწვია აფეთქება. სწორედ ეს არის ის, რაც იწვევს ბირთვულ კატასტროფას. კატასტროფას და შედეგებს, რომელიც ძიმესი იქნება, თუმცა იმედი მაქვს, რომ ამ რეალობას აუცხდებით. და სტოლტენბერგმა დღეს ხვათ შორის განაცხადა, რომ თუ რუსეთი არ შეწყვეტს ამ ბირთვულ რიტორიკას და ბირთვულ მუქარას, იგი ამ ომში გამარჯვებული ვერ იქნება, რადგან ამ ომს გამარჯვებული ვერ ეყოლება. სხვა შორის ალბერტ აინშტაინს კითხეს, თუ როგორ წარმოედგინა მესამე მსოფლიო ომი, როგორ იარაღებით, და მან უპასუხა შემდეგნაირად: მე არ ვიცი, რა იარაღებით დაიწყება მესამე მსოფლიო ომი, თუმცა ის ვიცი, რომ მეოთხე მსოფლიო ომი იქნება ჯოხებითა და ქვებით, რაც ბევრ ამას შედეგების გამო, რაც შესაძლოა მესამე მსოფლიო ომს მოყვეს. Sandro, მადლობა საინტერესო ინფორმაციისთვის. ეს Sandro Sanaia იყო, რომელმაც მოგვაწოდა ინფორმაცია ბირთულ იარაღთან დაკავშირებით. რუსეთის მხრიდან ბირთული იარაღის შესაძლო გამოყენებას დღეს იენს სტოლტენბერგიც გამოეხმაურა ნატოს გენერალურმა მდივანმა, თქვა, რომ ალიანსი უკრაინას თავდაცვის შესაბამის ტექნიკას გადასცემს. უკრაინაში რუსეთის შეჭრის საპასუხოდ ნატო აძლიერებს ალიანსის წევრი ქვეყნების დაცვას. ევროპაში ნატოს 100,000-ობით ჯარისკაცს ემატება 4 ახალი ტაქტიკური ჯგუფი. საკითხს ხვალ ნატოს წევრი ქვეყნების ლიდერთა შეხვედრაზე განიხილავ. I expect leaders. მე ვიმედოვნებ, რომ მსოფლიო ლიდერები დათანხმდებიან ნატოს პოზიციის გაძლიერებას ყველა სფეროში. ძალების მნიშვნელოვანი გაზრდით ევროპის აღმოსავლეთ ნაწილში, ხმელეთზე, ჰაერსა და ზღვაში. პირველი ნაბიჯი არის ნატოს 4 ახალი საბრძოლო ჯგუფის განლაგება ბულგარეთში, უნგრეთში, რუმინეთსა და სლოვაკეთში, ბალტიისპირეთის ქვეყნებსა და პოლონეთში არსებულ ძალებთან ერთად. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ გვეყოლება ნატოს 8 მრავალეროვნული საბრძოლო ჯგუფი აღმოსავლეთ ფლანგზე, ბალტიისპირეთიდან შავ ზღვამდე. Sanam Khvalindel Samidze damatebit gadaqvetilebs miigebs Chtilo Atlantikuri Aliansi manamda shegvizdia chven akhla rukaze gachvenot detalurat romel kveqanashi NATO's ramdeni jariskatsi aris ganlagebuli. Am territoriaze 24/7-ze mimdinareobs aero patrulireba da metvakureoba. Davitsqot Bulgaretit ak ganlagebuli aris 26000 adgilobrivi samkhedro 900 samkhedro aris sheertebuli shtatebidan. Ra chekheba Ruminets ak ganlagebulia 76000 adgilobrivi სამხედრო 3300 სამხედროა შეერთებული შტატებიდან, ნიდერლანდებიდან, საფრანგეთიდან, იტალიიდან და გერმანიიდან. უნგრეთში კი 24000 ადგილობრივი სამხედროა განლაგებული, 800 სამხედროთი მას ხორვატია ეხმარება. რაც შეეხება სლოვაკეთს, აქ არის 13000 ადგილობრივი სამხედრო, 2100 სამხედროა ლუქსემბურგიდან, შეერთებული შტატებიდან, პოლონეთიდან, გერმანიიდან, სლოვენიიდან, სლოვაკეთიდან, ამ ქვეყნებიდან არის განლაგებული აქ სამხედროები. ლიეტუვაში კი 16800 ადგილობრივი სამხედრო არის, 4000 კი გერმანიის, ბელგიის, ჩეხეთის, ლუქსემბურგის, ნიდერლანდების, ნორვეგიის და შეერთებული შტატების. რაც შეეხება ლატვიას, აქ არის 7400 ადგილობრივი სამხედრო განლაგებული და 1700 სამხედრო არის კანადიდან, ალბანეთიდან, ჩეხეთიდან, ისლანდიიდან, იტალიიდან, მონტენეგროდან, პოლონეთიდან, სლოვაკეთიდან, ასევე სლოვენიიდან, ესპანეთიდან და შეერთებული შტატებიდან. ესტონეთში კი არის 7000 ადგილობრივი სამხედრო, 2000 სამხედრო დიდი ბრიტანეთის, საფრანგეთის, ისლანდიის და შეერთებული შტატების. რაც შეეხება ლიეტუვა, ლატვიას, ესტონეთში სამივე ქვეყანაში პატრულირებენ საჰაერო ძალებიც. და ბოლოს უნდა ვისაუბროთ პოლონეთზე, რომელიც უკრაინის მეზობელია და რომელიც უკრაინას ყველანაირად ეხმარება და ამის გამო ისმის მუქარაც მოსკოვისგან. ყველაზე მეტი ტოლვილი ჩვენ ვიცით, რომ უკრაინიდან სწორედ პოლონეთმა მიიღო. ამ დროისთვის, როგორც ხედავთ, ნატოს ყველაზე მეტი ჯარისკაცი სწორედ პოლონეთში არის განლაგებული.
საუბარია 10500 სამხედროზე, მათ შორის არიან ამერიკელი, ინგლისელი, ხორვატი და რუმინელი ჯარისკაცები. რუსეთ-უკრაინის ომის საპასუხოდ პოლონეთი 2023 წლისთვის გეგმავს თავდაცვის ხარჯები ნატოს მიერ რეკომენდირებული მინიმალური დონიდან მთლიანი შიდა პროდუქტის 2%-დან 3%-ამდე გაზრდას. Polonetma gazarda armiis da rezervistebis raodenobats. Akhla Polonets itsaws 120000 poloneli samkhedro. Am kveqanashi ganlagebulia sahaero tavdatsvis sistemats. Ორ დღეში პოლონეთში ჩასვლას გეგმავს, ჩვენ ვიცით ეს, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ჯო ბაიდენი უნდა ჩავიდეს. ამ ყველაფრის პარალელურად კი პოლონეთის კონტრდაზვერვა ქვეყნიდან 45 რუსი დიპლომატის გაძევებას ითხოვს. ინფორმაციას BBC ავრცელებს. დიპლომატების გაძევების შემთხვევაში ზომები იქნება საპასუხო, ამას აცხადებენ რუსეთში. Da, ყოველთვის განცხადებებში მკაცრი ტონი აქვს და პოზიცია პოლონეთის პრეზიდენტს ანდჟეი დუდამ. რუსეთის ქმედებები მეორე მსოფლიო ომს შეადარა და ნაცისტური გერმანიის ქმედებებთან გაავლო პარალელი, ხოლო პუტინის ქმედებები შეადარა ჰიტლერის მოქმედებას. Dudam, Sofiaში bulgarel kolegastan shekhvedris shemdeg gamartul preskonferentsiaze imedi gamotkvam, rom Ukrainashi datsqebuli omis danashaulebebistvis shesabamisi pirebi pasukh saertashorisho tribunalze ageben. Იმედი მაქვს მომავალში კონკრეტულ ადამიანებს, რომლებიც პასუხისმგებელნი არიან ომის ყველა წესის დარღვევაზე, დასახლებებზე თავდასხმაზე, მშვიდობიანი მოსახლეობის დახოცვაზე და ტერორზე, რომელსაც რუსული არმია ახორციელებს, პასუხისგაცემა მოუწევთ საერთაშორისო სისხლის სამართლის ტრიბუნალზე. Რასაც უკრაინაში ვხედავთ, პრეცედენტი ჰქონდა მეორე მსოფლიო ომის დროს. ჩემი თანამემამულეები, პოლონელები დღეს მარიუპოლს უყურებენ და თვალცრემლიანები ამბობენ, რომ მარიუპოლი ჰგავს ვარშავას 1944 წელს. Როდესაც ნაცისტები ჰიტლერის გერმანელების სასტიკად ბომბავდნენ სახლებს და შეუბრალებლად ხოცავდნენ ადამიანებს, მშვიდობიან მოსახლეობას. Დღეს რუსული არმია ზუსტად ასე იქცევა. რუსი ლიდერები იქცევიან ზუსტად ისე, როგორც ჰიტლერი ნაცისტური არმიის გერმანელი პილოტები მეორე მსოფლიო ომის დროს. Polonetis prezidenti khval NATO-s sagangebo samitze Ukrainashi samshvidobo missiis gagzavnis sakits daaqenebs. Brusselshi msoflio liderebi omis daqnebidan zustad 1 tvis tavze sheikribebian. Evropis politikur tsentrshi, rogorts uke aghnishnet Chadis shertebuli shtatebis prezidenti Joe Bidenis, romelmats garkovli minishnebebi gaaketa Rusetis mkhridan Kimiuriagis shesadzlo gamoqenebastan dakavshirebit. Საფრთხეზე მინიშნებები გაკეთდა იანს სტოლტენბერგის მხრიდანაც. ნატოს გენერალურმა მდივარმა აღნიშნა, რომ ალიანსი უკრაინას თავდაცვის შესაბამის ტექნიკას გადასცემს. თამარ ნუცუბიძე უერთდება ახლა კურიერის საგანგებო ეთერს ბრიუსელიდან. თამარ, საღამშვიდობის, თუ არის ცნობილი კონკრეტულად რა სახის აღჭურვილობა გადაეცემა უკრაინას? საღამომშვიდობის, რაც შეეხება კონკრეტულად თუ რა აღჭურვილობა შესაძლოა გადასცეს ნატომ უკრაინას იმისთვის, რომ ქვეყანამ თავი დაიცვა სწორედ ქიმიური და ბიოლოგიური იარაღისგან, დეტალებზე იენს სტოლტენბერგი დღეს არსაუბრობს. ნატოს გენერალურმა მდივანმა თქვა, რომ ამ საკითხზე მსჯელობა იქნება ხვალ დახურულ კარს მიღმა ნატოს წევრი ქვეყნების ლიდერებს შორის და ასევე მან თქვა, რომ ზოგადადაც არ იქნებოდა სწორი და მიზანშეწონილი დეტალებზე საუბარი კონკრეტულად რა თავდაცვით აღჭურვილობას გაუგზავნის და აპირებს, რომ გაუგზავნოს ნატომ უკრაინას. სხვათა შორის ამ თემაზე არაერთი კითხვა დაისვა კოლეგებისგან და იენს სტოლტენბერგს თავარ არგუმენტად იმისა, თუ რატომ ფიქრობს ალიანსი, რომ შესაძლოა რუსეთმა ეს იარაღი გამოიყენოს უკრაინის წინააღმდეგ, არის ერთი, რომ უკვე არაერთხელ მთელ მსოფლიოს ნანახი აქვს, რომ კრემლს, ვლადიმერ პუტინის რეჟიმს ქიმიური და ბიოლოგიური იარაღი გამოყენებული აქვს, თუნდაც სირიაში, მაშინ როდესაც ვლადიმერ პუტინი მხარს უჭერდა ასადის რეჟიმს. გარდა ამისა, ქიმიური იარაღი ვლადიმერ პუტინმა თავისი ოპონენტების წინააღმდეგაც გამოიყენა, მარტო ერთი მაგალითი ალექსეი ნავალნის რადღირს, და გარდა ამისა თავად იენს სტოლტენბერგმა მაგალითად მოიყვანა ის, რომ რუსეთმა ქიმიური იარაღი არა მხოლოდ თუნდაც თავის ტერიტორიაზე გამოიყენა და სირიაში, არამედ ნატოს წევრი ქვეყნის ტერიტორიაზე, და თქვა, რომ სოლსბერის ამბავი, როდესაც სკრიპალები იქნენ მოწამლული, არის ამისი ნათელი მაგალითი. იენს სტოლტენბერგი ამბობს, რომ ბრალდებები ვლადიმერ პუტინის მხრიდან თითქოს და უკრაინაში მზადდება რაღაც ბიოლოგიური და ქიმიური იარაღი არის აბსურდი, და მან თქვა, რომ ხვალ სწორედ ამ თემაზე
ხაზე იმჟელებენ აუცილებლად და ისთვლის, რომ ამ ხრივადაც უნდა იყოს უკრაინის მიმართ დახმარება. Chimiuri iarahis nebismeri gamoqeneba mtlianat shetsulis konfliktis bunebas es ikneba saertashoriso samartlis ashkara dargva da mas shors mimavali shedegebi moqveba. Khval aliansis tsevri sakhmtsipoebis liderebi ramdenime mnishnovan sakitxs ganvikhilavt matchoris kimiuri da biologiuri tavdasmis prevensias. Rotsa ruseti gvabralebs rom NATO khels uqobs Ukrainas, kimiuri iarahis tsarmoebashi es asrulis sitsrue dezinformatsia. Shesadzloa amgzit isini tsdiloben tsinapirobis შექმნას, რათა თავად გამოიყენონ ქიმიური იარაღი. Რუსეთმა აქამდე გამოიყენა ქიმიური იარაღი სოლბერისა და სირიაში. Აღსანიშნავია, რომ თუ რუსეთი ქიმიური იარაღს გამოიყენებს, ბიოლოგიური ნივთიერების გავრცელებით შეიძლება საფრთხე შექმნას თავად ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის წევრი სახელმწიფოების მოსახლეობასაც. Ხოლ ბრიუსელში არის სამი საგანგებო სამიტი. Პირველი სამიტი დაიწყება აი აქ სწორედ ნატო შტაბბინაში და სადაც ხვდებიან ალიანსის წევრი ქვეყნების ლიდერები, მათ შორის რა თქმა უნდა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტიც. Ასევე სწორედ ნატო შტაბბინა უმასპინძლებს დიდი შვიდეულის საგანგებო სამიტს და უკვე დღის მეორე ნახევარში ყველა ლიდერი გადაინაცვლებს ევროკავშირში, სადაც იქნება ევროკავშირის წევრი ქვეყნების სამიტი და ასე სხვათა შორის ესე ფიზიკურად პირველად დაესწრება ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი. Დღეს განცხადებები უკვე კეთდება მსოფლიო ლიდერებისგან, მთელი მსოფლიოს ლიდერები იქნებიან ხვალ ბრიუსელში. შარლს მიშელმა კიდევ ერთხელ თქვა, რომ ევროკავშირი მხარს უჭერს ყველა საკითხში უკრაინას. ასევე ჯასტინ ტრუდოს ჰქონდა დღეს ევროპარლამენტში გამოსვლა, სადაც მან თქვა, რომ მაქსიმალური დახმარება უნდა იყოს უკრაინის მთელი მსოფლიო ოსგან, რადგან ეს არ არის მხოლოდ უკრაინის ომი, ეს არის ფასეულობების ომი და მან ასევე აღნიშნა, რომ საჭიროა უკრაინას მიეწოდოს მეტი ლეტალური შეიარაღება. Ვერსალში ორი კვირის წინ გადავწყვიტეთ გავაძლიეროთ ჰუმანიტარული, პოლიტიკური, ფინანსური და მატერიალური მხარდაჭერა უკრაინისთვის. Ასევე გავაგრძელებთ უკრაინისთვის სამხედრო აღჭურვილობის მიწოდებას. Უკვე მობილიზებულია 1 მილიარდი ევრო. Ასევე გვაქვს ძლიერი ინსტრუმენტი უკრაინასთან ასოცირების შეთანხმებაში და უნდა შევასრულოთ მათი უმეტესობა. Ჩვენ ერთად შევქმნით სერიოზული წესები და ინსტიტუციები სტაბილურობის გასაზრდელად. Ეს გავაკეთეთ ხალხის დასაცავად, რომ მიგვეცა მათთვის მშვიდობა, დაგვეცვა ღირსება, უფლებები, რომ უზრუნველყო მათი თავისუფლება საკუთარი მომავლის არჩევისთვის. Დღეს ეს წესები და ინსტიტუციები საფრთხის ქვეშაა. ვლადიმერ პუტინმა დაარღვია საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტური პრინციპები. Პუტინს ეგონა, რომ დემოკრატია სუსტი იყო. Მან ჩვენი უთანხმოებები და დებატები სისუსტეთ ჩათვალა. Პუტინს ეგონა და ასუსტებდა ევროკავშირს და ნატოს. Მან ვერ გათვალა. ნატო და ევროკავშირი ისეთი ერთიანია, როგორიც არასდროს. Ყველამ უნდა გავაგრძელოთ უკრაინისთვის სამხედრო აღჭურვილობისა და ლეტალური დახმარების მიწოდება, რათა დავეხმაროთ უკრაინელებს გმირულად დაიცვან არა მხოლოდ მათი მიწა, არამედ ყველა პრინციპი, რომელიც ჩვენს მიწებსაც იცავს. Ბრიუსელის სოფლიოს პოლიტიკური ცენტრი იქნება. Კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ სამი საგანგებო სამიტი გამართება ევროკავშირის დედაქალაქში და ყველა სამიტის შემდეგ იქნება მიღებული ერთობლივი განცხადებები, კომუნიკეები და ველოდებით კონკრეტულ გადაწყვეტილებებს. Როგორც იცით, ამერიკამ დაანონსა სანქციების მორიგი პაკეტი, ევროკავშირიც ემზადება მეხუთე პაკეტისთვის. ნატოშიც საუბრობენ კონკრეტულ გადაწყვეტილებებზე, ასე რომ ხოლ ძალიან საინტერესო გვექნება. Სოფლიო მედიის ყურადღების ცენტრში ხვალ სწორედ ბრიუსელი იქნება. თამარ ნუცუბიძე საუბრობდა ევროპის პოლიტიკური ცენტრიდან. Მადლობა თამარ. Მოლოდინებსა და საფრთხეებზე ხვალ საკუთარ მოსაზრებებს ნატოელ და ევროპელ მოკავშირეებს ჯო ბაიდენიც გაუზიარებს. მან შტატები მოკლე განცხადებით დატოვა და თქვა მხოლოდ ის, რომ რუსეთის მიერ ქიმიური იარაღის გამოყენება არის რეალური. რა საფრთხეების წინაშე დგას მსოფლიო, რას ნიშნავს ბაიდენის ეს განცხადება და ვინ როგორ აფასებს პრეზიდენტის გზავნილს? დავით ნიკურაძე უერთდება კურიერის საგანგებო ეთერს ვაშინგტონიდან. ჯო ბაიდენი დარწმუნებულია, რომ რუსეთის მიერ ქიმიური იარაღის გამოყენების საფრთხე რეალურია. ამის შესახებ შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ევროპაში გამგზავრებამდე განაცხადა.
Რამდენად შეშფოთებული ხართ ამჟამად ქიმიური ომის საფრთხის გამო, რომ რუსეთი გამოიყენებს ქიმიურ იარაღს. Რამდენად მაღალია ეს საფრთხე? Ფიქრობ, რომ ეს რეალური საფრთხეა, ამას ვეტყვი მათ პირდაპირ, ვეტყვი ყველაფერს, რაც საჭიროა, რომ ვუთხრა, როცა ევროპაში ჩავა. Ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ვაშინგტონში რუსეთის მიერ ქიმიური იარაღის გამოყენების საფრთხეზე საუბრობენ. Სამხედრო სპეციალისტები შეერთებულ შტატებში დიდი ხანია ხაზს უსვამენ ამ საშიშროებას. ისინი საუბრობენ რუსული არმიის დანაკარგებზე, მიზნების არარსებობაზე, ჯარისკაცების არამოტივირებულობაზე, ზოგადად შეარაღებული ძალების არაორგანიზებულობასა და მოუმზადებლობაზე. American Enterprise ინსტიტუტის საგარეო და თავდაცვის პოლიტიკის ხელმძღვანელის თქმით, რუსული არმიის არაკომპეტენტურობა მას უფრო მეტად საშიშს ხდის და თითოეული ომში დაშვებული შეცდომის შემდეგ კიდევ უფრო მომაკვდინებელ და სარისკო ტაქტიკაზე ფიქრობს. Პროფესიონალიზმის არარსებობის მაგალითია სწორედ რუსული არმიის მიერ სამოქალაქო პირების მასიური დახოცვა და სამოქალაქო ინფრასტრუქტურის განადგურება. ამიტომ დგას აქტიურად დღის წესრიგში კიდევ მეტი ზეწოლა რუსეთზე, რათა ეს საფრთხე თავიდან იქნას აცილებული. უკრაინის ელჩმა შეერთებულ შტატებში, რომელსაც მოხსენება მშვიდობის ინსტიტუტში ჰქონდა, თქვა, რომ ძლავრი სანქციების დაწესება წლების წინ უნდა დაწყებულიყო. When Russia did exactly 2014-2015 წლებში, როდესაც რუსეთმა გააკეთა იგივე, რასაც ახლა აკეთებს, თუმცა უფრო მცირე მასშტაბით, მაშინ ყველა ძლიერი სანქცია უნდა დაწესებულიყო. Იყო დრო, როდესაც ყველას უარი უნდა ეთქვა რუსეთთან ბიზნესის კეთებაზე. მოხარულები ვართ, რომ ახლა ძლიერად პასუხობს და შეერთებული შტატები ხელმძღვანელობს არა მხოლოდ ჩვენს დახმარებას, არამედ სანქციებსაც. თუმცა ჩვენ დემოკრატიული სამყარო მივყვებით პუტინს, ის ატარებს თავის აგრესიულ გეგმას და ჩვენ პასუხობთ. დრო ავიფიქროთ იმაზე, რა შეგვიძლია მის შესაჩერებლად ერთად გავაკეთოთ. ის ნაცვლად გვიჩვენებს, რომ მიიწევს წინ მაშინ, როდესაც გრძნობს, რომ ჩვენ გადამწყვეტი ქმედებებისთვის მზად არ ვართ. უკრაინაში ასევე ნაცვლად გამოჩნდა, რომ ის წარმატებას ვერ აღწევს და არც ერთი მისი მიზნისთვის არ მიუღწევია. შეერთებული შტატების დედაქალაქში აქტიურად საუბრობენ პოლონეთის ინიციატივასთან დაკავშირებით უკრაინაში ალიანსის სამშვიდობო ძალების შეყვანის შესახებ, რასაც ვარშავა მოკავშირეებთან ხვალ ოფიციალურად წარმოადგენს. ამერიკის ელჩმა გაეროში ლინდა თომას გრინფილდმა სამშვიდობო ოპერაციაში შეერთებული შტატების მონაწილეობის შესაძლებლობა გამორიცხა და ხაზი გაუსვა ბაიდენის განცხადებას, რომ ამერიკული ჯარები უკრაინაში არ იქნებიან. ბაიდენის ეს განცხადება ახსენა შეერთებული შტატების ელჩმაც ნატოში ჯულიან სმიტმა და ხაზი გაუსვა, რომ შეკითხვები არსებობს, თუმცა მაინც არ უთქვამს, რომ ეს ინიციატივა უპერსპექტივოა. ჩვენ ვთქვით, რომ ყველამ შემოიტანოს იდეა და გვჭირდება განახლებული ფიქრი, თუ რა შეიძლება გავაკეთოთ დამატებით ამ ომის დასასრულებლად და უკრაინის დასახმარებლად. ნატოელი მოკავშირეები წინადადებებით ყოველ დღე შემოდიან. ნახეთ, რომ პოლონეთმა ეს კონკრეტული სამშვიდობო მისია შემოგთავაზა. ბევრი პასუხგაუცემელი შეკითხვაა, თუმცა ამ იდეას მკვდარს ვერ ვუწოდებდი. მოკავშირეებს მეტის გაგება უნდათ, რაც გთავაზობს პოლონეთი. ამავე დროს პრეზიდენტმა ბაიდენმა თქვა, რომ ჩვენს ძალებს უკრაინაში არ გავგზავნებთ. დაველოდოთ და ვნახოთ მშვიდობა ყველას გსურს და ვიმედოვნებ ვნახავთ. გსურს წავახალისოთ ამ ტიპის ახალი მოსაზრებები და გსურს, რომ მოკავშირეები თავისუფლად იყვნენ იდეების შემოტანაში. პრეზიდენტი ზელენსკი ალიანსის ლიდერებს მიმართავს. ნატოში შეერთებული შტატების ელჩის თქმით, ის მონაწილეობას მიიღებს ნატოს სესიებში, რომლებიც დახურული იქნება. ამიტომ დიპლომატმა არის ურვა იმაზე საუბარი, რას მოითხოვს ალიანსისგან ზელენსკი და იქნება თუ არა ისევ კიევისგან მოთხოვნა საჰაერო სივრცის დახურვაზე. მადლობა, ეს დავით ნიკურაძე იყო, რომელიც შეერთებული შტატებიდან საუბრობდა კურიერის საგანგებო ეთერში. ამერიკის ადმინისტრაციამ უკრაინაში სამხედრო დანაშაულების ჩადენა ოფიციალურად, რომ განცხადება ენტონი ბლინკენის უწყებამ რამდენიმე წუთის წინ გამოაქვეყნა. მაშინ ათქვამია, რომ შეერთებული შტატების მთავრობის შეფასებით, დღეს არსებული ინფორმაციის თანახმად, რუსეთის ძალების წევრებმა უკრაინაში სამხედრო დანაშაული ჩაიდინეს. სამხედრო დანაშაულის წოდებას რუსეთის ხელისუფლების მისამართით ამერიკის ადმინისტრაცია ბოლო წუთამდე ერიდებოდა, თუმცა ბაიდენმა ჯერ კიდევ გასულ კვირას პუტინი სამხედრო დანაშაულად მოიხსენია. შემდეგ ეს ფრაზა ბლინკენმაც გაიმეორა, რასაც რუსეთის რეაქცია მოხდა. ელჩი სალივანი მოსკოვში საგარეო საქმეთა სამინისტროში დაიბარეს და საპროტესტო ნოტაც გადასცეს. ამასთან რუსეთი ამერიკასთან ურთიერთობების გაწყვეტითაც დაიმუქრა. დღევანდელი განცხადებით კი სამხედრო დანაშაულის ჩადენა უკრაინაში ამერიკის ადმინისტრაციამ უკვე ოფიციალურად სცნო.
და უკრაინიდან საქართველოს მოქალაქეების ევაკუაცია გრძელდება. დღეს ჩვენ ნახეთ პირდაპირ ეთერში ჩართვა ჩვენი გადამღები ჯგუფის, რომლებიც უკრაინიდან მიდიოდნენ პოლონეთის მიმართულებით. დაახლოებით 50 მოქალაქე იმყოფებოდა იმ ავტობუსში, რომელიც გადაადგილდება ამ წუთებშიც პოლონეთის მიმართულებით. მათ შორის არიან ისინიც, რომლებიც მარიუპოლიდან გამოიყვანეს. აქვე უთხრათ მაყურებელს ისიც, რომ ჩვენი რამდენიმე გადამღები ჯგუფი უკრაინაში მუშაობდა, ნაწილი გამოდის ახლა უკრაინიდან და შედის ახალი ჯგუფი, რომელთაც ეკნებათ პირდაპირ ჩართვა სულ ცოტა ხანში. კი ბატონო, შეგვიძლია გავაგრძელოთ საუბარი დღის მნიშვნელოვან სიახლეებზე. მორიგი სანქციები რუსეთს, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ამერიკული სანქციების ახალ პაკეტზე ხვალისაუბრებს. რუსეთისთვის აკრძალვების მორიგი პაკეტის დაწესების შესახებ განცხადებას ჯო ბაიდენი ნატოელ მოკავშირეებთან ერთად გააკეთებს. როგორც შტატების ეროვნული უსაფრთხოების მრჩეველი ჯეიკ სალივანი ამბობს, სანქციები შეხებათ იმ ქვეყნებსაც, რომლებიც აკრძალვების გვერდისავლით შეცდებიან რუსეთთან თანამშრომლობას. ნატოს საგანგებო სამიტამდე რამდენიმე საათი რჩება გენერალურმა მდივანმა დღეს საქართველოს ახსენა ევროკავშირთან ერთად მუშაობთ იმისთვის, რომ ისეთმა ქვეყნებმა, როგორიცაა საქართველო და ბოსნია ჰერცეგოვინა, უფრო გაამკაცრონ თავიანთი სუვერენიტეტი და დამოუკიდებლობა, აცხადებს იენს სტოლტენბერგი. გენერალური მდივანი აქვე მოუწოდებს რუსეთს შეწყვიტოს სასტიკი ომი და ანონსებს უკრაინისთვის დახმარების კიდევ უფრო გაზრდას. ნატო სამიძე პოლონეთი უკრაინაში სამშვიდობო მისიის გაგზავნის საკითხს დააყენებს. მოსკოვისგან კი ისევ მუქარა ისმის უკრაინაში სამშვიდობო მისიების გაგზავნა რუსეთისა და ნატოს შეიარაღებული ძალების პირდაპირი შეტაკება იქნება, აცხადებს სერგეი ლავროვი. უკრაინაში ომის დაწყების დღიდან ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ სამედიცინო დაწესებულებებზე 64 თავდასხმის ფაქტი დაადასტურა. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის შეფასებით უკრაინის ჯანდაცვის სისტემა შესაძლებლობების ზღვარზეა, ამიტომ აუცილებელია საერთაშორისო დონორების მიერ დახმარების დაუყოვნებლივ გაზრდა. 3,600,000-მდე გაიზარდა უკრაინიდან ტოლვილთა რაოდენობა, მათ შორის 1,500,000-ზე მეტი არის ბავშვი. ინფორმაციას გაეროს ლტოლვილთა უმაღლესი კომისარიატი ავრცელებს. მიღებული ლტოლვილების რაოდენობით პირველ ადგილზე არის პოლონეთი, ეს 24 თებერვლიდან ასე არის. ქვეყანამ ამ დროისთვის მიიღო 2,100,000 ადამიანი. 9,000,000-ზე მეტი ლტოლვილი შევიდა რუმინეთში, მოლდოვაში კი 371,000. უკრაინაში დაღუპული დავით რატიანი და გიორგი ბერიაშვილი რამდენიმე საათში მათ ცხედრებს საქართველოში ჩამოასვენებენ. პროცედურების შემდეგ დაღუპულ ქართველ მებრძოლებს სამშობლოში ვარშავიდან პირდაპირ რეისით თბილისის დროით გამთენიისას გადმოასვენებენ. აეროპორტში დაღუპულ მებრძოლებს მოქალაქეები პატივს მიაგებენ და უკრაინის და საქართველოს დროშებით დახვდებიან. დავით რატიანი და გიორგი ბერიაშვილი კიევთან ახლოს ირპენში რუსებთან ბრძოლაში დაიღუპნენ. კიდევ ერთი ინფორმაცია, ყაზანის რუბინიდან წამოსული ხვიჩა კვარაცხელია სავარაუდოდ ბათუმის დინამოში ითამაშებს. საქართველოს ჩემპიონმა გუნდმა გამოაქვეყნა ფოტოც წარწერით, გამოიცანი ვინ არის და მასზე კი გამოსახული არის ხვიჩა კვარაცხელიას კონტური, ყველა მარტივად მიხვდება ამას. გავრცელებული ცნობებით ქართველმა თავდამსხმელმა რუსეთისთვის ფიფას დაწესებული სანქციით ისარგებლა და რუბინი დატოვა. ვრცელდება ინფორმაცია, რომ ბათუმურ გუნდში ზურიკო დავითაშვილიც ჩაირიცხება, რომელიც ტურის არსენალიდან გადმოვიდა. და უკრაინის დაცვის დროს დაღუპული ქართველი გმირების წინაშე უკრაინული მხარე ქეცი ხრის. საქართველოში უკრაინის დროებით მარწმუნებულმა ბრიფინგზე დაღუპული მებრძოლების ხსოვნას მიაგო პატივი. ანდრეი კასიანომა ისაუბრა ელჩის დაბრუნების საკითხზეც და აღნიშნა, რომ იგორ დოლგოვი იმყოფება საქართველოში და კონსულტაციები გრძელდება. კასიანომა საქართველოში ჩამოსულ უკრაინელებზეც გააკეთა განცხადება. თქვენ იცით, რომ საქართველოში იმყოფებიან უკრაინელები. მათი რაოდენობა თითქმის 20,000-ია. ეს ციფრი ყოველდღე იცვლება. ამ საკითხთან დაკავშირებით უკრაინის საელჩო მჭიდროდ მუშაობს საქართველოს მთავრობასთან, რომ დახმარებასა და მხარდაჭერას ჰქონდეს სისტემური ხასიათი. უკვე 58 ბავშვი სწავლობს ქართულ სკოლებში და 50 ბავშვის მშობლებმა შეიტანა განაცხადი მათი ბავშვების ბაღებში, სკოლებსა და ბაღებში ჩარიცხვის შესახებ. უახლოეს მომავალში მივალთ ამ სკოლებში, გავესაუბრებით ბავშვებს, მათ მშობლებს და სკოლის ხელმძღვანელებს. მადლობას ვუხდით ქართულ მხარეს ასეთი მხარდაჭერისთვის. და როგორც უკვე გითხარით, ჩვენი კიდევ ერთი გადამღები ჯგუფი ჩავიდა უკრაინაში, ქალაქ ლვოვში იმყოფება ლიკა ალელიშვილი და ნიკა ალეჟავა. ახლა ისინი პირდაპირ ეთერში გვერდებიან. ლიკა, საღამომშვიდობისა, მოგესალმებით. გითხარი, როგორი არის ბოლო ინფორმაცია? რამდენიმე საათის წინ ჩახვედი შენ უკრაინაში, ქალაქ ლვოვში და რა ვითარება დაგხვდა ქალაქში?
საღამო მშვიდობის ავთო ლვოვში ამ დროისთვის არის სიმშვიდე ჯერჯერობით რაც ჩვენ შემოვედით ქალაქში განგაშის სიგნალი არ გამოცხადებულა თუმცა აქ მყოფი ადამიანები გვეუბნებიან რომ დღის განმავლობაში მინიმუმ რამდენჯერმე მაინც ცხადდება განგაშის სიგნალი სირენების ჩართვის შემდეგ კი რა თქმა უნდა მოქალაქეები ვალდებულები არიან ჩავიდნენ თავშესაფრებში რა შეეხება პროცედურებს საკმაოდ ბევრი და ასევე რთული პროცედურების და ხანგრძლივი პროცედურების გავლა უწევს იმ ადამიანს, ვისაც უკრაინის ტერიტორიაზე შესვლა უნდა. ჩვენ უკრაინაში შემოვედით პოლონეთიდან, საზღვარზე გაგვაჩერეს რა თქმა უნდა და გარდა დოკუმენტებისა, დამადასტურებელი დოკუმენტებისა, ასევე მოგთხოვეს აკრედიტაცია. ეს არის აკრედიტაცია იმისთვის, რომ კონფლიქტის ზონაში, ანუ უკრაინაში შემოვიდეთ იმ პერიოდში, როდესაც აქ მიმდინარეობს ომი. ეს აკრედიტაცია ჭირდება აბსოლუტურად ყველა ადამიანს იმისთვის, რომ უკრაინის ტერიტორიაზე მოხვდეს. რა თქმა უნდა, მედიის წარმომადგენლებს ამის შემდეგ უკვე საზღვარზე ასევე გამოწმებით დამატებით შემოწმებას გვიკეთებენ. მაგალითად, საზღვარზე შემოწმის მსურველები ჩემთანთან ნიკალე ჟავასთან ერთად იყვნენ, ასევე ფრანგი ჟურნალისტი და ორი მოხალისე. ხუთივე ადამიანი გადაგვიყვანეს ოთახში, ერთ-ერთ ოთახში დამატებითი შემოწმებისთვის. საკმაოდ გამკაცრებულია უსაფრთხოების ზომები იქიდან გამომდინარე, რომ პასპორტისა და ასევე აკრედიტაციის გარეშე შეგვიმოწმეს მობილური ტელეფონები, ტექნიკა და ასევე რა გადაგვქონდა საზღვარზე, რისთვის მივდიოდით, რომელ ქალაქში მივდიოდით, რამდენი ხნით ვაპირებდით გაჩერებას, სად ვაპირებდით, ყველა დეტალი გამოგკითხეს, აბსოლუტურად ყველაფერი თავადაც გადაამოწმეს, როგორც გითხარით, მობილური ტელეფონებიც შეგვიმოწმეს და საკმაოდ ხანგრძლივია ეს პროცედურა, დაახლოებით თითო ადამიანს 1 საათზე მეტი ხანი ჭირდება შემოწმებისთვის სრულად. მხოლოდ ამის შემდეგ გაძლევენ უკვე ნებართვას, რომ მოხვდე უკრაინის ტერიტორიაზე, შეხვიდე და სხვათა შორის საკმაოდ რთულია გზაც, იმიტომ რომ სანამ ლვოვში ჩამოვედით საზღვრიდან, გზაზე რამდენიმე საგუშაგო შეხვდა, სადაც გაგვაჩერეს, იქაც უკვე თავიდან დაიწყეს შემოწმება და იქაც იგივე პროცედურებს გადის ნებისმიერი ადამიანი, რომელიც უკრაინის ტერიტორიაზე იმყოფება, გვამოწმებენ და მხოლოდ ამის შემდეგ ვთავენ ნებართვას, რომ გავაგრძელოთ გზა და გადაადგილება. რაც შეეხება ქალაქ ლვოვს, ლვოვში შეგვამოწმეს შემოსვლისას და თავად ქალაქშიც ქუჩაში სიარულის დროს გვამოწმებენ, ჩვეულებრივად პოლიციელები გვაჩერებენ და გვიმოწმებენ დოკუმენტაციას. მადლობა, ეს ლიკა ალელიშვილი იყო, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ ჩავიდა უკრაინის ქალაქ ლვოვში და ის ნიკალე ჟავასთან ერთად მომდენო რამდენიმე დღის განმავლობაში იმუშავებს უკრაინის დასავლეთით. ლვოვში მანამდე მუშაობდა ჩვენი სხვა გადამღები ჯგუფი, ბექა პატურაშვილი და ტატო კახიძე, რომლებიც გვთავაზობდნენ პირდაპირ ჩართვებს და ბოლო ინფორმაციას გვაწვდიდნენ უკრაინის დასავლეთიდან. დღეს ისინი გადავიდნენ იმ ქართველებთან ერთად, რომლებიც უკრაინაში ცხოვრობდნენ პოლონეთის ტერიტორიაზე. ჩვენ ახლა გვეუბნები რომ ბექა და მისი ოპერატორი უკვე პოლონეთშია, ახლა გვაქვს პირდაპირი ჩართვა. ბექა, საღამო მშვიდობისა, თუ შეგიძლია გვითხრა სად იმყოფები ახლა და როგორი იყო ის გზა, რომელიც შენ სხვა ქართველებთან ერთად გაიარე დღეს უკრაინიდან პოლონეთის მიმართულებით? დიახ, გარკვეული პროცედურების გავლის შემდეგ ჩვენ უკვე გადმოვედით პოლონეთის ტერიტორიაზე ვართ, მივემართებით ვარშავისკენ. გზას რაც შეეხება, იმასთან შედარებით, რაც ჩვენ ვნახეთ, გაცილებით მძიმე ბუნებრივია იყო ამ ადამიანების გზა, რომელიც გაიარეს საზღვრამდე. დღეს უკვე 24 დღეა, რაც ეს ადამიანები არიან, შეიძლება ითქვას, ომის დაწყების დღიდანვე გზაში. ისინი ცდილობდნენ გამოეღწიათ საკუთარი ქალაქიდან, მარიუპოლიდან მათ შორის, და უწევდათ ძალიან ბევრი დაბრკოლების გადალახვა. ჩვენ გზაში ძალიან ბევრი რამ მოვისმინეთ ამ ადამიანებისგან. აქვე დავაანონსებ, რომ ხვალ 9-საათიან კურიერში ჩვენ გვექნება რეპორტაჟი, სადაც დეტალურად გაჩვენებთ და მოგიყვებით იმ ისტორიებს, რომლებიც ამ ადამიანებს აქვთ თან. ძალიან ემოციური იყო, ბუნებრივია, საზღვრის გადმოლახვის პროცესი. თავიდანვე, ლვოვიდანვე, ეს ადამიანები უბრალოდ ესე ლოცვით მოდიოდნენ მთელი გზა, შემდეგ უკვე ოვაციები იყო საზღვარზე და ასეთი ინიციატივაც მოვისმინე ცოტა ხნის წინ, რომ დღევანდელი დღე ამ ადამიანებისთვის გახდება ერთგვარი ტრადიცია და ყოველ წელს ისინი აპირებენ, რომ უბრალოდ შეხვდნენ და აღნიშნონ ეს დღე, როგორც მათი გადარჩენის დღე და სამშვიდობოს გამოსვლის დღე.
ai vera că sunt ramdenat emoțiuri ari se scuala peri, mi tom rom, beu rame suismet, cuen gzad examat can. Va avna hulup te macioris, adreps da hulup masca cuenept, cuen pirda pireteși, cuet clasatian curieși, ragare moe bepși, rap, iro bepși, uți odat mat hopa, cu ire bizgan ma lubași. Sadat si bombe bode, mati sad schaurebeli sahlebi, sadat odsta șuidi adamiani, irta da parebda taus, mat modzebnes Mariupol și irtmaneti, șemdeg, șeikribne, irta, džerkonda tertita, și să pari să adăți 85 metri ce am avut, bombe video, un zimesic adrebia, apetkebist alghizcan, atobist metrit, gadesrolili, mancane, bicean să am cadrebi și magalite, dar armo sahuis, twist, supra, asa ikneba, albat progasa gebi, zalien, tu, piro bebši, uca, dat, tia, tu gesmit, ce mi, nu, ertisit, uit, ძალიან მძიმე მასალა, ძალიან მძიმე მოსასმენი არის ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა ჩვენ ამის შესაძლებლობა გვექნება რომ ნახოთ ცალ-ცალკე აღებული ისტორიები არის ნუ შეიძლება ითქვას აი ფილმის სიუჟეტი. არ ვიცი როგორ აღიხსნათ ეს ადამიანები უბრალოდ ბედნიერები არიან იმით რომ ჩამოვიდნენ უკვე უკრაინიდან პოლონეთში და აპირებენ რომ გადაინაცვლონ მაცილმა საქართველოში. Პირველ ეტაპზე მათი მგზავრობის იყო თავისი რესურსებით მოახერხეს გამოსულიყვნენ მარიუპოლიდან, შემდეგ უკვე ლვოვში ჩამოსულის დღიდან მათ უკვე მათზე ზრუნავდა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო, იყო საელჩო ჩართული ბუნებრივია, ის გასული დღეების განმავლობაში ნახეთ ჩვენ კიდევ რომ რამდენიმე რეისი შესრულდა, ახლა აი ამ ავტობუსის მგზავრები არიან, რომელიც გამოემართა მორიგჯერზე უკვე პოლონეთის მიმართულებით და მოხდება მათი ჩამოყვანა ვარშავაში, ვარშავიდან ნაწილი გამოემგზავრება საქართველოში. მადლობა, ეს ბექა პატურაშვილი იყო, რომელიც ახლა პოლონეთში იმყოფება. Madloba, Bekas, Canadeli, Sniperi, Sahelat, Vali, video mimartua Sarceleps, da, Sahelps, Romisi, Sikduli, Sahel, Gaurcelebul, informația, Rusuli, dezinformația, Sniperi, video mimartua Vashikweba, Ertikulis, Manzilze, Rahte, Budab, Zolistina, Haze. Snobili, Canadeli, Sniperi, Sahelat, Vali, Ukraineș, Dahlovit, Ati, Dristin, Chaui, da, Ismanam, da, Ibrzoda, Erahsada, Avhaneč. Ce mi gardatul e bine să aibă? Cuvântul este bolos să telefonul chartuit găvige. Uriram dânam duile bitvici. Israel Rusetii și Ucraina Ucraina și da Israel halcme dahu poliv gonivar. Să interesuarom trollingi mimdinare obs. Da axlat rom maxt cuentan interviu. Itruian rom galbia. Rom surate mizga galbe bolia. Picro promes samhedro propaganda bavșuria. Hararis cuianuri radgan malen dobas da cargaven. Tu ase tashkarat cuile bist kmas gane grzoben. Mnișnalo barak su Afganeti kneba Turkmeneti tu Ucraina. Tu adamien obs dahmane bacir და მე შემიძლია, მე მათავე ხმარები. Მესმის რომ ყავს ოჯახი, შვილი. Ჩემი შვილის პირველ დაბადების დღეზე ფრონტის წინა ხაზზე ვიდექი. Თუ ჩვენ გვწამს თავისუფლებისა და მშვიდობის, ჩვენ ყველამ უნდა ვიმოქმედოთ. Რუსები არ არიან გამოცდილი მებრძოლები, არმიაც არ არის. Არ ვამბობ რომ ყველა ცუდია, მათი შესაძლებლობები ეჭქვეშ არ უნდა დავაყენოთ, მაგრამ ისინი არ არიან ისეთი კარგები, როგორც ნატოს არმია. Მე უფრო შემეშინდებოდა კანადელი მებრძოლის თავისი თვითმფრინავებითა და ტანკებით, ვიდრე რუსი მებრძოლების, თუნდაც მათი რაოდენობა Ucraina și omi uke odzda merue dgea mimdinare obsta amis gamo uamravma brendma miigo rusuli bazridan gasulis gadasqvetileba. Miuhedavat imisa rom es matvis zime finansuri dartma ikneboda es gadasqvetileba mat mainc miigas. Tumsa rusetis bazarze ramdenime uchori kompania dgemde ganagrzobs sakmianobas. Magalitad Burger Kingis kselis Vasam de restorane, ramat sazuga doibași, arăt guaroni, reacția gamoiței. Romele companii Artmops, finanțuri interese, da, argamodis, rusul, bazri, da, n-am așa nici colega Marica, goțe, vidze, mogu, oba, ce mă uerta, hla, curierii studios, Marica, să am șuruci. Sagam șudobis, Marica, pirdapir David Scott sau Bari, concretul, tim companie bișe sahe, brand bișe sahe, romle bit, art oveben, rusul bazar, smiuhe dava dimisarom, hedaven rahteba, Ucraina și dara, sabzolo, mokmedeb, sahorțele, rusete. Radgan, cui nahselit, Burger King, modit David Scott, cu abis obiecte, bit romle bit, cerkel de vrcebi, an rusul bazar, ze Burger King, talent, tata setia sabovei de Dankini, cu ce nobelia rom, ziritadma, restorne, ma dato, vest bazari, de მათზე ახლა დატვირთვა ძალიან დიდია და როგორც ჩანს ეს კომპანიები არ ჩქარობენ კი არ ართაპირებენ ამ ბაზრის დატოვებას. Ასევე რუსეთში აგრძელებს მუშაობას სასტუმროების ქსელი Hilton-ი და Marriott-ი. Ასევე რჩება რუსულ ბაზარზე
ფაზაზე და აგრძელებს ოპერირებას. ფარმაცევტული კომპანიები Pfizer-ი და Johnson & Johnson-ი მიუხედავად იმისა, რომ ამ კომპანიების შესახებ ფართო მასებმა შეიტყო მხოლოდ ვაქცინის შექმნის შემდეგ, უნდა ითქვას, რომ რუსეთს თავისი ვაქცინა აქვს Sputnik-ი და ეს კომპანიები მათ ჭირდება სხვა მედიკამენტების წარმოებისთვის. ასევე რუსეთის ბაზარზე რჩება რძის წარმოებელი ერთ-ერთი გიგანტი კომპანია Danone, თუმცა არ ვცელებს განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ აღარ აპირებს ინვესტიცია ჩადოს ამ კომპანიაში. საკომუნიკაციო კომპანია Vodafone ასევე ჯერ კიდევ რჩება და ოპერირებს რუსეთის ბაზარზე, მაგრამ ისიც აკეთებს განმარტებას იმასთან დაკავშირებით, რომ მხოლოდ დასავლელ მომხმარებლებს ემსახურება. ცუმი, რუსეთის გიგანტი სავაჭრო ცენტრი, რომ დაცარიელდა, ეს უკვე ცნობილია, მაგრამ იქ გარკვეული ბრენდები ჯერ კიდევ რჩებიან. ესეთია Salvador Ferragamo და Mark & Spencer. Spencer-მა გააკეთა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ მიმდინარეობს მოლაპარაკებები და უახლოეს პერიოდში გადაწყვეტენ, როდის გავლენ რუსული ბაზრიდან, და ასევე ვრცელდება ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ რუსეთის ხელისუფლება მოუწოდა ცუმის ხელმძღვანელობას. ეს არის კერძო, თუ შეიძლება რუსეთში იყოს რაიმე კერძო, ეს არის კერძო მფლობელობაში, მაგრამ აქვთ დავალება, რომ იჯარის თანხა უნდა შეამციროს, რომ რაც შეიძლება სწრაფად შეივსოს ეს სავაჭრო ცენტრი და განაგრძოს ძველებურად მუშაობა. ამ ბრენდებისთვის მოიცალა დღეს ოფიციალურმა უკრაინამაც და გავრცელა ცოტა ხნის წინ ვოლოდიმირ ზელენსკიმ განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ უნდა დატოვოს რუსული ბაზარი ფრანგულმა კომპანიებმა, და იმეც იტოვებს ზელენსკი, რომ ლიდერი იქნება ამ ნაწილში საფრანგეთი, და საკმაოდ შემარცხვენელი განცხადება გააკეთა მან: ნუ დააფინანსებთ რუსულ ომს, ომი, რომელიც ანადგურებს უკრაინას, კლავს უკრაინელ ბავშვებს და აუპატიურებს უკრაინელ ქალებს. და ეს არ არის ერთადერთი მოწოდება ოფიციალურმა უკრაინამ. სოციალურ ქსელშიც გავრცელა საკმაოდ დიდი ბანერი, რომელზეც დატანილია ყველა იმ ბრენდის ლოგო, რომელიც აგრძელებს უკრაინაში, რუსეთში მუშაობას, და მასზე გააკეთა წარწერა, რომ ყოველი გადახდილი რუბლი ამ ბრენდებისთვის ემსახურება უკრაინელი ბავშვების მკვლელობას. ასე არცხვენს უკრაინა ამ ბრენდებს. Marika, საინტერესოა რა გადაწყვეტილება მიიღო კომპანია Nestle-მ, რომელიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში კვლავ რჩებოდა რუსულ ბაზარზე. გითხარი ამ კომპანიის საბოლოო პოზიცია? ბაზარზე რჩებოდა ერთი და თან მუდმივად ხდებოდა მოქალაქეების მხრიდან, ვიტყოდი, ბულინგის ობიექტი, იმიტომ რომ ხშირად, სხვათაშორის, ჩვენ ეს ინფორმაცია გავაცანით მაყურებელს, ორი დღის წინ ანონიმუსმა დაჰაკა კიდეც ეს კომპანია, ხო? საბოლოო დაგადასტურება. რამდენიმე საათის წინ გავრცელა ინფორმაცია კომპანია Nestle-მ, რომ გადის რუსული ბაზრიდან. და ეს ნამდვილად არ იყო უპირობო, მას ჰქონდა წინაპირობა სწორედ ანონიმუსის, ანონიმური ხაკერების დაჯგუფების მიერ. ეს ჯგუფი, ამ ჯგუფმა შეაღწია Nestle-ს საინფორმაციო ბაზაში და გაუვრცელა გარკვეული ინფორმაცია ამ კომპანიას. ეს იყო ერთგვარი შანტაჟი, რომ რაც შეიძლება სწრაფად მიიღო ამ კომპანიას გადაწყვეტილება გასულიყო რუსული ბაზრიდან, და რატომ იყო ეს კომპანია რუსული ბაზრიდან ეს ესეთი მნიშვნელოვანი. ახლა ჩვენ კადრებშიც ვხედავთ, რამდენ რამეს აწარმოებს ეს კომპანია. არ არის მხოლოდ ჩოკოლადების წარმოებელი, რაც ძალიან დეფიციტურია ახლა რუსეთში. ეს არის ბავშთა კვება და ცხოველების საჭმელი, და სწორედ ამით ამარაგებდა Nestle რუსეთს. მაგრამ დღეიდან მიღებულია გადაწყვეტილება, რომ Nestle-ს პროდუქცია რუსულ დახლებზე აღარ იქნება. მარიკა, უნდა კითხო ავტომწარმოებელ კომპანია Renault შესახებაც. ეს ვიცით, რომ არის ფრანგული ავტომწარმოებელი კომპანია, რომელმაც დაახლოებით 3 დღის წინ გადაწყვიტა, რომ მოსკოვში კვლავ დაიწყოს ქარხნის მუშაობა, ხო? თუ ვიცით, რა კავშირები აქვს მას თვითონ რუსეთთან, გარდა იმისა, რომ იქ აწყობს ავტომობილებს, რომლის კადრებსაც ხან ახავს მაყურებელი? როდესაც ვახსენეთ ზელენსკის მიმართვა, ვფიქრობ, რომ სწორედ ამ კომპანიის მისამართით იყო ეს მოწოდება, რადგან რომ გადავხედოთ კომპანიების ჩამონათვალს, ფრანგული კომპანიების, რომლებიც რჩებიან რუსეთის ბაზარზე, სავარაუდოდ ყველაზე მასშტაბური კომპანია არის ეს. და ვრცელდება ინფორმაცია, რომ უბრალოდ არ გადის Renault რუსული ბაზრიდან, და ეს არ არის სიმართლე.
ერთ-ერთი პირველი ავტომწარმოებელი რუსეთში მოღვაწე, რომელმაც მოინდომა რუსული ბაზრის დატოვება 24 თებერვალსვე, იყო სწორედ რენო, მაგრამ მისთვის ესეთი მარტივი ამ გადაწყვეტილების მიღება არა. Მოყვანა სისრულეში გახდა ძალიან რთული, რადგან იქ ეწყობა ლადა რუსული წარმოების მანქანა. Იქ ასევე აწარმოებენ ორ რენოს მოდელს, ეს არის რენო კაპტუნი და რენო დასტერი, მაგრამ ამ კომპანიას წარმოება შეჩერებული აქვს 24 თებერვლის შემდეგ და გაყიდვები სხვათა შორის უბრალოდ ამ ქარხანაში განახლდა აწყობა ლადასი და ნივასი, რომლებიც არის როგორც ცნობილია რუსული ავტომობილები, თუმცა როგორც კომპანიაში შიდა წრეში საუბრობენ, ამ კომპანიის რუსული ბაზრიდან გასვლა იქნება გარდაუვალი, უბრალოდ პროცედურული საკითხია, როგორ დაცალცალკევდება ეს ორი კომპანია, ლადა და რენო. Გასაგებია, დიდი მადლობა, ეს მარიკა გოცირიძე იყო, რომელიც საუბრობდა იმ კომპანიების ბრენდების შესახებ, რომლებმაც დატოვეს რუსეთი, ან მიიღეს გადაწყვეტილება, რომ დარჩენილიყვნენ რუსულ ბაზარში. Volodymyr Zelenskym Joe Biden-s stova rom rusi oligarkhis Roman Abramovich-is tsinaagdeg sanktsiebi ar daatsesos. Wall Street Journal-is tanakhmad Abramovich-ma shesadzloa kheli sheuqos Kievsa da Moskovs shoris samshvidobo molaparakebs. Prezidentma Biden-ma konsultatsiebi Ukrainis prezidenttan storet sanktsiebis tematikaze gamarta da mat shoris iqo saubari Abramovich-istvis dagegmul sashelsats. Tara, așa cum ai გამოიყენებს რუსეთი ბირთულ იარაღს, CNN-ის წამყვანის Cristian Amanpuris, კითხვას Kremlin-ის პრესპიკერმა Dimitri Peskov-მა უპასუხა, რომ რუსეთის ფედერაცია ბირთულ იარაღის გამოყენებას არ გამორიცხავს იმ შემთხვევაში, თუ ქვეყანას ეგზისტენციალური საფრთხე დაემუქრება. Ბირთული შეიარაღების გამოყენების შესახებ მინიშნება მანამდე რუსეთის პრეზიდენტმაც გააკეთა. თებერვალში პუტინმა გასცა ბრძანება რუსეთის ბირთული ძალების საბრძოლო მზადყოფნაში მოეყვანათ. Ნახეთ Kremlin-ის პრესპიკერის ექსკლუზიური ინტერვიუ CNN-თან. What does President Putin? Რას ფიქრობს პრეზიდენტი პუტინი? Რას მიაღწია მან უკრაინაში? Მიზანი ჯერ მიღწეული არ არის და ჩვენ ვსაუბრობთ უკრაინაში სპეციალურ სამხედრო ოპერაციაზე და ის სწორედ კრემლის გეგმის მიხედვით და წინასწარ ჩამოყალიბებული მიზნებისკენ მიდის. ოპერაციის მთავარი მიზნები უკრაინის სამხედრო პოტენციალის აღმოფხვრაა. ზუსტად ამიტომ უმიზნებენ ჩვენი სამხედროები მხოლოდ სამხედრო ობიექტებს უკრაინაში და არა სამოქალაქოს. რუსული სამხედროები არ ესწრიან მშვიდობიან მოქალაქეებს. Მეორე, უნდა უზრუნველყოთ, რომ უკრაინა ნეიტრალური ქვეყანა იქნება. Და მესამე, თავიდან უნდა მოვიშოროთ ნაციონალისტური ბატალიონები. Და ასევე, უკრაინამ უნდა აღიაროს, რომ ყირიმი რუსეთის ტერიტორიაა და უნდა მოხდეს ლუგანსკის და დონეცკის დამოუკიდებლობის აღიარება, ვინაიდან ისინი უკვე არიან დამოუკიდებელი ქვეყნები. Რა არის პუტინის სტრატეგიული მიზანი? Უკვე რამდენიმე კვირაა ვხედავთ იერიშებს სამოქალაქო ინფრასტრუქტურებზე მარიუპოლში. Რა არის მისი სტრატეგიული მიზანი? For the last several weeks now, what's the strategic goal? Well, the strategic goal is to clear up the Mariupol from Strategiul მიზანია, რომ გამათავისუფლოთ Mariupoli ნაციონალისტური რეჟიმისგან. Ისინი უფლებას არ აძლევენ მოსახლეობას დატოვონ ქალაქი. მშვიდობიან მოქალაქეებს იყენებენ როგორც ცოცხალ ფარს. ჩვენთან მიწმოდიან ამ ქალაქიდან არიან მოწმეები და ვიყვებიან, რომ მათ უკრძალავდნენ წამოსვლას. Კლავდნენ კიდეც, რომ არ შეძლონ ქალაქის დატოვება. Და ახლა ჩვენი მთავარი მიზანია გავათავისუფლოთ ეს ქალაქი ნაციონალისტებისგან. There are reports that Russia is taking ცოტა ცნობილი გახდა, რომ რუსებს მშვიდობიანი მოქალაქეები მარიუპოლიდან გახავთ და სამუშაო ბანაკებში მიყავთ. You know, way out in the hinterlands and to work. It's a fake and then the ეს არ არის სიმართლე, ეს არის ყალბი ინფორმაცია. ჩვენ ახლა ვცხოვრობთ საინფორმაციო ომის პერიოდში. We're living in a severe informational war. What is the end game? Is it to occupy? Რა არის საბოლოო მიზანი ამ ომის? უკრაინის ოკუპაცია? თქვენ ფიქრობთ, რომ თუ აქა-იქ მცირე ბრძოლებს მოიგებთ უკრაინაში, შეგიძლიათ მოიგოთ ომი? Battle here or there that you can win a long war. ოკუპაცია არ არის ამ სამხედრო ოპერაციის მიზანი. როდის ნახეთ პუტინი პირადად? მას ხშირად ხვდებით ხოლმე? ყოველდღე საუბრობ პრეზიდენტთან. Face-to-face. Უკაცრავად, ძალიან საინტერესოა. ზოგჯერ პირისპირ, ზოგჯერ ტელეფონით, მნიშვნელობა არ აქვს. პრეზიდენტი ხომ არ არის გაბრაზებული უკრაინელებზე?
with the Ukrainians. No, he's not angry with Ukraine. President Putin არ არის გაბრაზებული უკრაინელებზე და საერთოდაც რუსეთში არავინ ბრაზობს უკრაინელებზე. გაბრაზებულია იმ ადამიანებზე უკრაინაში, რომელთაც სურთ იყვნენ ნატოს ნაწილი, რათა განათავსონ ამერიკული ბირთვული რაკეტები მათ ტერიტორიაზე. პრეზიდენტი გაბრაზებულია იმ ხალხზე უკრაინაში, ვინც რუსულად ლაპარაკს უკრძალავს ადამიანებს, მათ შორის იმ რუსებს, რომლებიც მრავალი წელია უკრაინაში ცხოვრობენ. Ის გაბრაზებულია იმ ადამიანებზე, რომლებიც კიევსა და ლვოვის ქუჩებში ნაცისტურ სიმბოლოებს ატარებენ. Ის გაგიჟებულია, ის გაბრაზებულია იმ უკრაინელებზე, რომლებსაც სურთ ესაუბრო მსოფლიოს მინსკის მოლაპარაკებების ჯგუფის წლების განმავლობაში ვალდებულებების შესრულების გარეშე. Ფინეთის პრეზიდენტმა მითხრა, რომ როდესაც მაკითხა პუტინს ბირთვული იარაღის შესახებ, პუტინმა უპასუხა, რომ თუ ვინმე მის შეჩერებას შეეცდება, ძალიან ცუდი რამ შეიძლება მოხდეს. თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ თქვენი უფროსი არასოდეს არ გამოიყენებს ბირთვულ იარაღს? Ჩვენ გვაქვს ეროვნული უსაფრთხოების კონცეფცია, ის საჯაროდ ხელმისაწვდომია. Შეგიძლიათ წაიკითხოთ ყველა მიზეზი, რის გამოც ბირთვული იარაღის გამოყენება შეიძლება. Ანუ თუ ჩვენი ქვეყნის არსებობა შეექმნება საფრთხე, მაშინ ის შეიძლება გამოყენებული იქნას ჩვენი კონცეფციის შესაბამისად. Ამ ტექსტში სხვა მიზეზები არ არის ნახსენები. რაც შეეხება ქიმიურ და ბიოლოგიურ იარაღს, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა განაცხადა, რომ მათ სჯერათ, რომ გაღიზიანებული ვლადიმერ პუტინი, რომელსაც არანაირი პროგრესი არ აქვს უკრაინაში, შესაძლოა ემზადება ქიმიური და ბიოლოგიური იარაღის გამოსაყენებლად უკრაინელი სამხედროების, მშვიდობიანი მოქალაქეების და უკრაინის ლიდერების წინააღმდეგ. Ჩვენ გვაქვს ფაქტები და მიზეზები, რომ ვჯეროდეს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ამზადებენ ბიოლოგიურ ლაბორატორიულ პროგრამებს რუსეთის ფედერაციის გარშემო ქვეყნებში, მათ შორის უკრაინის ტერიტორიაზე. Ჩვენ ვიცით, რომ ეს არის ძალიან საშიში ბიოლოგიური ლაბორატორიის პროგრამა. Რუსეთს აღარ აქვს ბიოლოგიური და ქიმიური იარაღი. Თუ არ ვცდები, 2017 წელს ის განადგურდა საერთაშორისო შეთანხმების საფუძველზე. Dmitry Peskov, the United States and allies completely. ამერიკის შეერთებული შტატები და მისი მოკავშირე ქვეყნები უარყოფენ თქვენს ამ მოსაზრებას. გაეროს ელჩის თქმით, არ არსებობს უკრაინული ბიოლოგიური იარაღის ლაბორატორიები არც რუსეთის საზღვართან და არც სხვაგან. მათ სჯერათ, რომ ეს არის თქვენი დეზინფორმაციული კამპანიის ნაწილი. რუსეთის უკრაინაში შეჭრამდე თქვენ და რუსეთის ფედერაციის მაღალი რანგის ოფიციალური პირები საჯაროდ უარყოფთით უკრაინაში შეჭრას. რატომ ამდენი ტყუილი? როგორ წარმოგიდგენიათ ამ ყველაფრის შემდეგ რუსეთის ნდობის საკითხი, თუნდაც მოლაპარაკებებთან დაკავშირებით? Тех ჩვენ საუბრობთ, რადგან ვიმედოვნებით, რომ უკრაინა არ ფიქრობდა დონბასზე შეტევას. ჩვენ ვიმედოვნებით, რომ ნორმანდიის ფორმატი იქნებოდა წარმატებული. მაგრამ რამდენიმე დღეში ჩვენი სამხედრო სპეციალისტებისთვის ცნობილი გახდა, რომ უკრაინა ემზადებოდა დონბასზე შეტევისთვის. მზად ჰყავდათ 120,000-მდე სამხედრო პირი საზღვართან. ეს იყო მიზეზი. სოფლიო მედიის ყურადღების ცენტრში ხვალ ბრიუსელი მოექცევა. ომის დაწყების შემდეგ ერთი თვის თავზე ევროპის პოლიტიკურ ცენტრში სამი მნიშვნელოვანი სამიტი არის ჩანიშნული. ბელგიაში იკრიბებიან სოფლიო ლიდერები ჯო ბაიდენის თვითმფლიავი შტატებიდან ცოტა ხნის წინაფრიდან. ხვალვე გახდება ცნობილი, როგორი იქნება ამერიკული სანქციების მორიგი პაკეტი. ჩვენ სწორედ ხვალამდე დაგემშვიდობებით, ერთმანეთს ტრადიციულად შევხვდებით 22 საათზე. ნახვამდის.